მოხდგვერციც იყო განცხადებები, სხვა განცხადებებიც იყო, ინტერვიუები იყო, მათ შორის აგვისტოს დღეებზე საკმაოდ ისეთი ბევრი ახალი დეტალი გახმოვანდა, მაგრამ შედეგს არ ცვლის. ადრეც მითქვია და ვიმეორებ, რა რესურსი ჰქონდა საქართველოს ხელისუფლებას 2003 წელს საერთაშორისო ორგანიზაციების, მათ შორის გაეროს უშრობის საბჭოს ფორმატში მიღებული შესანიშნავი დოკუმენტები დახვდა ხელისუფლებას. საერთაშორისო თანამეგობრობამ მას მერე, რაც 2004 წლის აგვისტოს კრიზისი გადაიტანა საქართველომ, საერთაშორისო თანამეგობრობა ძალიან აქტიურად ჩაერთო პროცესებში და ყველაფერი ეს ქმნიდა იმ რესურსების გამოყენების შესაძლებლობას, რასაც საერთაშორისო თანადგომა იძლეოდა, მათ შორის რუსეთთან ურთიერთობის თვალსაზრისით. არც ერთი რესურსი არათუ არ გამოიყენა, გაფლანგა და გადავიდა, ასე ვთქვათ, ბინუსებში ხელისუფლება. ეხლა რეალურად ნებისმიერი განცხადება არის ყველაფერი, ნებისმიერი სააკაშვილის ნებისმიერი განცხადება ან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის, ვინც მეტნაკლებად ჩართული იყო ამ პროცესებში, მიმართულია იქითკენ, რომ როგორმე გაამართლოს ის შეცდომები და ხშირ შემთხვევაში დანაშაულებრივი შეცდომები, რომელიც მან 2008 წლის აგვისტოს ომამდე და აგვისტოს ომის შემდეგაც ჩაიდინა. ეს არის და ეს ყველა განცხადება იმის თაობაზე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს უნდოდათ დაბომბვა, იქ სარკოზის უყვია მედვედევმა, რომ გამოუვალი ვითარება იყო შექმნილი. ეს არის აქტიური თავდაცვა, რომელიც გარკვეული მიმართულებებით თავდასხმით არის გამოხატული სააკაშვილის მიერ. სამწუხაროდ, მის და სამწუხაროდ ბევრმა თანაგუდელმაც კი ვერაუბა მხარი, იმდენად აბსურდულია ზოგიერთი შეფასება და ანალიზი. თუნდაც ჯალალედინის მაგალითის მოყვანა, როდესაც ამტკიცებს, რომ ჯალალედინის წინააღმდეგ საქართველოს არ შეიძლება დავაბრალოთ კონფლიქტის პროვოცირება და მახეში გაბმა. ჯალალედინის დროს არ არსებობდა გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, არ არსებობდა საერთაშორისო თანამეგობრობა, არ არსებობდა ნატო და ევროკავშირი. აი ეს ყველა რესურსი საქართველოს ხელისუფალს ხელთქონდა და აი მის გამართლება, აი ესეთი რაღაც ისტორიული წიახშლებით ცოტა ბავშვურიც არის. ნუ ეხლა ეს აღარ პირველად არ ვამბობ ამას, ძალიან ბევრჯერ თქმულა. ეხლა მეორე საკითხი, რომელზეც მინდა ყურადღება გამომახვილო, არის ის, თუ რა სტრატეგიას, მას რა საკეთებს დღეს სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთა გარკვეული ჯგუფი. მე ვფიქრობ, რომ ბაქრაძე, როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი, არის უკიდურესად უხერხულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ თვითონაც მნიშვნელოვანწილად მონაწილეა აი ამ ტრაგიკული შეცდომების თუ დანაშაულებების და მთელი მისი სტრატეგია, ბოლო განცხადებებს თუ დააკვირდებით, მიმართულია იმისკენ, რომ როგორმე საზღვარი დაუდოს მისა და ნაციონალური მოძრაობის დანარჩენი გუნდის პოზიციებს, განსაკუთრებით სააკაშვილის პოზიციებთან, გაემიჯნოს, ასე ვთქვათ, რაც წარმოუდგენლად ძნელ ამოცანას წარმოადგენს, იმიტომ რომ არც ქვეყანაა ჩალეთ დახურული და საზოგადოებრივ კარგად იცის თვითონ ბაქრაძე საკმაოდ მაღალ თანამდებობას იკავებდა და საკმაოდ ისეთი განცხადებები ჰქონდა. ფიქრობ, უსახო პოლიტიკოსი იყო იმ პერიოდისთვის და ეხლა პირდება საზოგადოებას, რომ იქნება სახიერი და იქნება პრინციპული, მაშინ როდესაც უკვე უკან სერიოზული ძიმე პერიოდის შლეიფი მოყვება მას.
მეორე რასაც რა ტენდენციასაც ვაკვირდები, ეს არის რომ ნაციონალური მოძრაობის გარკვეული ჯგუფი სააკაშვილის მეთაურობით ხვდება რომ უშუალებელი შეცდომა იქნა დაშვებული მაშინ, როდესაც სააკაშვილმა ჯერ კიდევ დიდი პერიოდი ჰქონდა პრეზიდენტობისთვის, განაცხადა რომ იგი არის ოპოზიციური ლიდერი და პრეზიდენტი ოპოზიციონერი შეარქვა თავის თავს და გამოაცხადა ომი ახალმოსული ხელისუფლებისადმი. ეს ომი ეხლაც მიმდინარეობს საკმაოდ მძიმე შედეგებით, როდესაც საერთაშორისო ასპარეზზე უდიდესი ძალისხმევა გვჭირდება, ჩავიტანოთ მასალა, ვისაუბროთ რეალურ სიტუაციაზე და ჩვენი პარტნიორების დიდი ნაწილი გამოვიყვანოთ, თქვათ, იმ პროპაგანდისტული აქვეან ტალღის გავლენისაგან, რომელიც ასე მძლავრად მიდიოდა ბოლო წლების განმავლობაში დასავლეთისაკენ. ფიქრობ, ეს მიზანი მიღწეულია, თუმცა შედეგს ჯერ კიდევ არ აქვს, პოზიტიური შედეგი ჯერ კიდევ არ აქვს, როდესაც ვლაპარაკობთ უცხოური ინვესტიციაზე, უცხოური ბიზნესის დაინტერესებაზე. ყველა ელოდება ოქტომბრის არჩევნებს და ქართული საზოგადოების განწყობას, თუ როგორ იქნება იგი მოძრაობის მიმართ, რომელმაც ასეთი პროპაგანდისტული ომი გამოუცხადა საკუთარ ხელისუფლებას და საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს. აი ეს მეორე საკითხი და მესამე საკითხი მინდა ტაქტიკაზეც გითხრათ. ეს არის სააკაშვილის ცდილობა წარმოაჩინოს თავი რუსეთის შეთქმულების მსხვერპლად და რომ იგი ერთადერთი არის პროგრესულად მოაზროვნე და თითქმის პრომეთე საქართველოსთვის, ცდილობდა კიდევაც აბემიჭის დამკვიდრებას და გარშემო მას ახოვია ადამიანები, რომლებმაც თქვათ ან უღალატეს, ან და რაღაც გარკვეულ რუსულ გეგმას მიყვებიან. ეს მითი მნიშვნელოვნად აღარ არსებობს და ახლა აი ამ თავისი განცხადებებით და მე ვიტყოდი სკანდალური აღიარებებით ცდილობს ისევ მიიქციოს ყურადღება, მსოფლიოს ყურადღების ცენტრში იყოს და ხშირ შემთხვევაში პირდაპირი ბრალდებით და ხშირ შემთხვევაში შეფარული ან მინიშნებითი რაღაც განცხადებებით ცდილობს თავისი თავი შეაფასოს დასავლეთისათვის როგორც გადასარჩენი ობიექტი, ჩამოაყალიბოს როგორც გადასარჩენი ობიექტი, რომელსაც სჭირდება ყურადღება და დახმარება. მე თვითონ მქონდა შესაძლებლობა შემთხვევები მესაუბრა თქვათ პარლამენტების, მათ შორის ევროპარლამენტის წარმომადგენლებთან, ზოგიერთ ქვეყნების წარმომადგენლებთან ევროპარლამენტში, პარლამენტარებთან, კოლეგებთან და გასაოცარია ის მცდელობები, რომელიც საქართველოს საზოგადოების ზურგზურგთან მიმდინარეობს. ეს არის ინფორმაცია, უფრო სწორედ დეზინფორმაცია და ამ დეზინფორმაციაში არის აგრეთვე ომის ფაქტორები გაერთიანებული. მათ შორის 8 აგვისტოს წინა პერიოდი, წინა დღეები და მთელი ეს პერიოდი, რომელიც ეხება 8 აგვისტომდე მსვლელობას, რაზედაც ამ სტუდიაშიც არაერთხელ ვილაპარაკია. ასე რომ აი ამასთანა გვაქვს დღეს საქმე რეალურად. მე ვერ ვიტყოდი, რომ ველოდები, რომ წარმატებული იქნება სააკაშვილის ეს ცდილობები, მაგრამ გონია, რომ საზოგადოებას მეტი პასუხისგებლობა მართებს შეფასებებისას და განსაკუთრებით მომავალი 27 ოქტომბრის არჩევნებისას უბრალოდ უნდა გამოჩნდეს, თუ რა რესურს ფლობს ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილი და ბაქრაძე არის ამ შერჩეული აი ამ მათ შორის ყველაზე ნაკლებად თქვათ დაზარალებული ფიგურა, თვითონ როგორც თვლიან, რომელიც აბსოლუტურად არაფერია თუ არა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ასე ვთქვათ.
ეს ეს რაღაც ტრაგედიათ იქცა რა რომ აი ხლა რომ რაღაც პრეზიდენტმა როგორ უნდა მისცეს და ეს რაღაც ტრაგიკული მოვლენა ტრაგიკული იყო საქართველოსთვის რაც მოხდა მის თავს და აი რამოდენიმე ასეული ახალგაზრდა კაცის დაღუპვა იყო ტრაგიკული ყველა ბათის სისხლი არ დაღვრილა რასაკვირველია ორი აზრი არ არსებობს სერიოზული მისია შეასრულეს და ისტორიული მაგალითი აჩვენეს საერთოდ როგორ უნდა ცხოვრობდეს ქართველი ადამიანი განსაკუთრებით მებრძოლი. აი რომ არა ეს ფაქტორი თვითონ აი ამ დაღუპვა და სისხლი და დანაკარგები თუნდაც მორალური და თუნდაც ფიზიკური სააკაშვილი რასაკვირველია არ იქნებოდა ესე კაპაციცებული აი ესეთი თავდასხმის ტიპის თავდაცვის იმითი სტრატეგიით. რასაკვირველია თქვენ ხვდებით არ მინდა ხე პარალელი გავავლო და თვითონაც კარგად ესმის რომ ბევრ საკითხებზე აქ პასუხები გასაცემი ძალიან ბევრ საკითხებზე და ის რომ თქვათ გამოძიება იქნება ეს თუ ჟურნალისტების გუნდი დაიბარონ და შეკითხვები დაუსვან ეს ნორმალური მოვლენაა ყველასათვის. მას შორის ცივილიზებულ დასავლურ სამყაროსთვის ეს არაფერს არ წარმოადგენს. აქ შევქმენ ტრაგედია. მაგრამ უკვე ეს განცხადებები რაც უკვე გაკეთდა და რო ჩამოაყალიბო თქვათ მისი პოზიციის ამ ჩვენებების სახით, გამოიკვეთება სამი ძირითადი ტენდენცია. რომ პირველი რომ მას პრაქტიკულად დასავლეთმა უღალატა რომ იგი არ იყო ბუქარესტის სამიტის შედეგებით კმაყოფილი, მაგრამ ბუში მისგან მოითხოვდა ამ კმაყოფილებას. იგი ელოდებოდა სამხედრო მხარდაჭერას დასავლეთისაგან და ეს მხარდაჭერა ვერ მიიღო. იგი მთელი ძალებით ცდილობს გაამართლოს თავისი 2007 წლის 7 დეკემბრის განცხადება, როდესაც იგი პრეზიდენტობის კანდიდატი იყო და კონკრეტულად აღნიშნა, რომ ცხინვალის რეჟიმი მოყანყალებულია, როგორც ამოსაღები კბილი და მან დანამდვილებით, გარანტირებულად, ზუსტად იცის, რომ რამოდენიმე კვირაში, როცა იგი გაარჩეული იქნება პრეზიდენტად, ეს საკითხი მოგვარდება და რომ რუსეთს სამხრეთ ოსეთი არაინტერესებს. ამ განცხადებაში დევს პასუხი ყველა კითხვაზე, რომელიც ეხება აგვისტოს ომს. ყველა კითხვაზე ზუსტად. რატომ წავიდა? რატომ დაიწყო 2007 წლის შეტევა? რატომ ფიქრობდა, რომ ხალხი არ უნდა გამოიყვანა? აი ამ ზონიდან, სადაც შესაძლებელი იყო და რეალურად ეგრე მოხდა, სხვერპლი ყოფილიყო სამოქალაქო საზოგადოებაში. რატომ შექონდა დროშები? და ბოლოს და ბოლოს ყველა ეკითხება, მათ შორის იგივე ბუში, რომელიც დღეს ასევე გასწირა რაღაც თავისი განცხადებით, მისი იმიჯი. რატომ ამბობდა, რომ იგი მოქცეულია გარკვეულ მარხე, მოექცა გარკვეულ მარხეში აყვა პროვოკაციას, ეს კიდე რბილად თქვა, მე მგონი, იგივე ამერიკის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა. და რატომ ამბობდა კონდოლიზა რაისი, რომ იგი სპეციალურად ჩამოვიდა პრეზიდენტის დავალებით, რომ შეეჩერებინა სააკაშვილის შესაძლო რეალური გაუთვლელი და ემოციური ნაბიჯი 2008 წელს? ეს პასუხცემს გარკვეულ პირების განცხადებას, მათ შორის ჩემ განცხადებასაც, თუმცა ამის თავზე პირდაპირ არ ლაპარაკობს იმ განცხადებებსაც, რომ პროცესი, რომელიც მიმდინარეობდა, ჩაშლილი იყო სამშვიდობო პროცესი სააკაშვილის მიერ. მე წარმოვადგინე დოკუმენტი და მზადავარ კიდევ ერთხელ წარმოვადგინო, სადაც ამერიკული ოფიციოზი მეთიუ ბრაიზას სახით ჩვენს ელჩს დავით სიხარულიძეს 2006 წლის 1 ივნისს ეუბნებოდა, რომ თუ იგი საქართველოს აირჩევს კონფრონტაციულ გზას, იგი დაკარგავს დასავლეთის მხარდაჭერას და თუ სწორნაბიჯებს გააკეთებს, რომელსაც ფინანსურად და პოლიტიკურად ხარს უჭერს დასავლეთი, იგი შეძლებს დარეგულირებას ურთიერთობის რუსეთთან
da Didirüyanis Samidze პოლიტიკური დირექტორების ჯერ დონეზე, ხოლო შემდეგ სამიძე, ეს საკითხი იქნება გარკვეულწილად შეთანხმებული, ანუ ამ სამშვიდობო პროცესის მსვლელობა. აი ეს ყველაფერი იყო გადახაზული სააკაშვილის მიერ და დღეს ყველა მისი განცხადება 8 აგვისტოსთან დაკავშირებით არის მსვლელობა იმისა, რომ გადაფაროს მისი წინა განცხადებები მის თაობაზე, რომ ცხინვალის საკითხი გადაწყვეტილია და უფრო მეტიც, რომ აფხაზეთის საკითხიც გადაწყვეტილია, თუმცა ცოტა მეტი დრო დაჭირდება და იგი ამბობს სიტყვა სიტყვით, რომ ეს არ არის გარკვეული წლების საკითხი, ამოდენიმე თვეში, ანუ 2008 წლის ზამთარში აფხაზეთის თემა გარანტირებულად იქნება მოგვარებული. აი ყველაფერი, რაც ბოლო პერიოდში გაკეთდა ამერიკელებთან დაკავშირებით, რომ ჩეინი დასპირდებოდა, ეს არის მინიშნებები ხალხისათვის იმაზე, რომ ხალხო, ადამიანებო, საზოგადოებას მიმართავს ამით. მე ნუ დამაბრალებთ, მე შეცდომაში შემიყვანეს. მაგრამ არა რუსულმა მხარემ, არამედ დასავლეთმა. აი ეს არის სკანდალური განცხადებები, ფიქრობ, და ამ განცხადების უკან იმალება შეშინებული კაცის სურვილები, ვითარება სხვაგვარად წარმოაჩინოს და რაღაც თავისი არაპროფესიონალიზმი გადაფაროს ამ სკანდალური განცხადებებით და ხმამაღალი განცხადებებით. კი ბატონო, ხო ციკლაურს უთქვამს რაღაც. Да. ხო, არა, მე არა, კი თქვი და ვიცით რა არის განცხადება, საერთოდ როდესაც პოლიტიკურ სავარძელში ზიხარ, ცდილობ საზოგადოებაზე, არის ესეთი ტრადიცია, ტენდენცია საქართველოში, რომ გავლენა მოახდინო საზოგადოებაზე და შემდეგ ყოფილი წახვიდე დარბაზიდან იმის იმედით, რომ შენზე იტყვიან, რა ვაშკაცური განცხადება გააკეთა და როგორ რუსეთს მიუჩინა თავისი ადგილი კუთხეში. ამის ავანტყოფობა საქართველოს ყოველთვის ჭირდა, ყოველთვის იყო ეს ავანტყოფობა და მე თვითონ მომისმენია ადამიანებისაგან, რომ რომელიღაც ფორუმზე გაანადგურეს, მიწასთან გაასწორეს, აი გასრისეს რუსეთი და მეორე დღეს ყოფილა შესაბამისი რეაგირება ან გალში, ძველი მას გეუნებით, ან გალში, ან ცხინვალის რეგიონში. გასაკვირია, მედვედევის განცხადებაში ახალი არაფერი არ ყოფილა და ყველაზე მოსახერხებელია თქვა, რომ ეს რა იყო, რა განცხადება იყო, თითქოს არ იცოდე, რომ უშველებელ რესურს ფლობს. თუ სიკეთე არ გააკეთოს, ყოველ შემთხვევაში ბოროტების ის დონე, როგორც ნიქსონმა თქვა ადრე, როდესაც იგი ოფიციალურმა ვაშინგტონმა გამოგზავნა პრეზიდენტ ყოფილი, თქვა, რომ რუსეთს არ აქვს შესაძლებლობა, რომ პოზიტიურად იმოქმედოს, გარკვეულ მიმართულებებზე იყო ლაპარაკი, მაგრამ უშველებელი რესურსი გააჩნია იმოქმედოს ნეგატიურად. რა შეიძლება ამ ნეგატივებში დაინახო პოზიტიური, ეს ის კი არ არის, რომ მე რაღაცა ემოციებით შეპყრობილი ადამიანი ველოდები იმას, რომ აი რუსეთმა როგორ კარგად თქვა და რაღაც, არა, პრაგმატულია პოლიტიკა სამწუხაროდ და მოსკოვის სრემლების არ ჯერა კიდევ ერთხელ თქვი. თქვა სერიოზული მესეჯი ერთი, რომ ჩვენ რეალურად ის სტრატეგია, ის პოლიტიკა, რაც რაზედაც ზურა ბაბაშიძემაც ილაპარაკა, იმის თაობაზე, რომ საფრთხე უნდა შენელდეს ფიზიკური დაპირისპირების,
ეს ამ მიმართულებით განცხადება მისაღებია და რაღაც ბევრი საკითხის უკან ეს უნდა ამოვეკითხოთ. რუსეთს არც ერთ შემთხვევაში არც აწყობს რომ კიდევ დაიძაბოს ვითარება და რაღაც ხელ სტადიაში გადავიდეს და იყოს რაღაც ძალოვანი სტრუქტურების პირისპირ დგომა და მეორე მხრივ ამას თავის კეთილმებათაც წარმოაჩენს. ამაში დიდი ახალი არაფერია, ეს წითელ ხაზს აბსოლუტურად მის რუსეთის წითელ ხაზებს, რომელიც უკვე 2009 წლის ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციაში აქვს ჩამოყალიბებული, რასაკვირველი არაფერ ფრთალებს, მაგრამ პოზიტიური სიგნალია. და მეორე, რომ რუსეთი მნიშვნელობა არ აქვს, უკანე ას ფიქრობს და რეალურად რა რესურს ამუშავებს, მაგრამ ფაქტობრივად ამბობს, რომ ბევრი დაბის გადაწყვეტა შეიძლება, თუკი ჩვენ აფხაზებს, სოხუმს და ცხინვალს დაველაპარაკებით გარკვეულ საკითხებს. რასაკვირველია, ძალიან ბავშვური იქნებოდა, რომ გვეფიქრა, რომ ეს მისი გავლენის გარეშე შეიძლება რამე მოხდეს. მაგრამ მესიჯი გამოსაყენებელია. სანაცვლოდ რას რომ მოითხოვენ რუსეთის ცნობილი პოზიცია, სანაცვლოდ მოითხოვენ იმას, რომ ჩერსეთი მოთხოვნაც არ უნდა, გააჩნია ენდენი რესურსი. სწორედ მაგაშია მთელი უბედურება და დანაშაულს ვერ ხვდებიან წონას. ინისი, რომ და ნატოს მიმართ, ნატოს ექსპანსია აღმოსავლეთით შუაში ჩაუდგა ის ბაზები, სამხედრო ბაზები. ეს რიტორიკულზე ნუ გადავიყვანთ, რეალურად ნატოს ინტეგრაციის პროცესი არ გაჩერებულა, მაღალი ხარისხით მიმდინარეობს და კიდე წინწავა, მაგრამ ამ ინტეგრაციის სისწრაფეს წინ შუაში ჩაუდგა რუსული სამხედრო ბაზები, ასე რომ ამ ხრივ მოსათხოვნიც ბევრი არ აქვთ. მათ შეძლეს სააკაშვილის მეშვეობით ის რესურსი მიეღოთ, რომელიც ჩვენ ხელ შეგვიშლის სრულფასოვან ინტეგრაციის პროცესში. ეს ღია კარის პოლიტიკა, რომელიც ნატომ ჩამოაყალიბა, არის შესანიშნავი ასეთ ვითარებაში, გამოსავალია, მაგრამ გადაწყვეტილება, საბოლოო გადაწყვეტილებას არ იძლევა. ასე რომ ჩვენ პრობლემები შეგვიქმნა ამ ხრივ. და რუსეთს გააჩნია გარკვეული წითელი ხაზები, ისე როგორც ჩვენ. მაგრამ პოლიტიკა ხატოვნად რო ვთქვათ, სწორედ ის არის, რომ ჩვენ იმისათვის, რათა გადავაბეჯოთ წითელ ხაზს, ან გავაფერმკთალოთ, ჯერ უნდა მივიდეთ ამ წითელ ხაზთან. ძალიან დაშორებულები ვართ ერთმანეთს პოლიტიკური თვალსაზრისით, საქართველო და რუსეთი ძალიან დაშორებული, მნიშვნელოვან წილად ეს განპირობებულია, რასაკვირველია, არა მარტო ქართულ-რუსული ურთიერთობებით და ან რუსეთის სწრაფით გადაარჩინოს აფხაზეთი ან ცხინვალის რეგიონი, არამედ იმითი, რომ თავისი სტრატეგიული პოზიციები გაამყაროს სამხრეთ კავკასიაში. მე ვფიქრობ, უახლოესი ან საშუალო ვადიან პერსპექტივაში ამის განხორციელება არ არის რეალური, მაგრამ საშუალო ვადიანი პერსპექტივებით არ ცხოვრობს მსოფლიო ურთიერთობები. განცხადებები ითქმება, რა მაგალითი მოგიყვანოთ, 1997 წელია, ბევრი დაბადებულიც არ იყო იმ პერიოდში, ვინც ახლა ჟურნალისტიკურ საქმიანობაშია ჩართული. როდესაც ითქვა, რომ შესაძლებელია საქართველოს შემადგენლობაში აფხაზეთის დაბრუნება, რუსული მხრიდანაც ითქვა და ქართულმა მხარემაც,
გამოხატა პოზიტიური გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით. მაგრამ ეშმაკი დეტალებში იმალება. სწორი კითხვა დაისვა, რას მოითხოვენ ამის სამაგეროთ. იქ არის უკვე სტრუქტურები, უკვე გრძელვადიანი მოლაპარაკებების პროცესია, ლაპარაკი. პირობების დაყენება, შესაბამის პირობების მოსმენა, ეს უკვე მოლაპარაკებების თემა. ჩვენ საწყის სტადიაზე ვიმყოფებით, თუმცა საკმაოდ პოზიტიური განვითარებაც აქვს, იგივე ბატონ ზურაბ აბაშიძის, პრემიერ-მინისტრის საგანგებო წარმომადგენლის დალისხმევას. უახლოეს პერსპექტივაში ამ განვითარებას ვერ ხედავ.